თავი მეხუთე. ხმადადის საერთოდ რომ სიძვაა თქვენში. თანაც ისეთი სიძვა რომლის მსგავსი წარმართებშიც კი არ არის, რომ ვიღაცას მამის ცოლი ხავს. Და თქვენ კიდეც ქედმაღლობთ იმის ნაცვლად, რომ გლოვობდეთ, რათა მოიკვეთოთ თქვენგან ასეთი საქმის ჩამდენი. თუმცა სხეულით არა ვარ თქვენთან, სულით ვიმყოფები. Უკვე მსჯავრი დავდე მას, თითქოს თქვენთან ყოფილიყავი, ვინც ასეთი საქმე ჩაიდინა ჩვენი უფლის, იესო ქრისტეს სახელით. Როცა შეიკრიბებით ჩემი სულის თანდასწრებით, ჩვენი უფლის იესო ქრისტეს ძალით. ასეთი კაცი გადაეცეს სატანას ხორცის დასაღუპავად, რათა სული გადარჩეს ჩვენი უფლის იესოს დღეს. არ შეგფერით ქვეყნა. Ну то арицит, რომ ცირეოდენი საფუარი მთელ ცომ საფუებს. გაწმიდეთ ძველი საფუარი, რათა იყოთ ახალი ცომი. რამდენადაც ხმიადები ხართ, ვინაიდან ჩვენი პასექი ქრისტე ჩვენთვის შეეწირა. ამიტომ ვიდღესაც სწავლოთ არა ძველი საფუარით, არა ბოროტებისა და უკეთურების საფუარით, არამედ სიწმიდისა და ჭეშმარიტების ხმიადით. წერილში წერდით, რომ არ იქონიოთ ურთიერთობა გარყვნილ ხალხთან. Ара საერთოდ ამ ტუთი სოფლის გარყვნილებთან, ან ხარბებთან, დაცებლებთან, ან კერპთაყონის მცემლებთან, ვინაიდან მაშინ თქვენ უნდა განშორებოდით ტუთი სოფელს. Არამედ წერდით თქვენ, რომ არ იქონიოთ კავშირი იმასთან, ვინც ძმად იწოდება, მაგრამ გარყვნილია, ან ხარბი, ან კერპთაყონის მცემელი, ან მაგინებელი, ან ლოთი, ან მტაცებელი. ასეთთან არც კი ჯამოთ. ვინაიდან მე რატომ განვიკითხო გარეშეები? Kana tkven shinaurebs ar ganikitkhavt? Karasheebs ghmerti ganikitkhavs. Moishoret, borodi tkvengan.